პარლამენტს კი ძლიერი ოპოზიცია სჭირდება, ბოიკოტი პოლიტიკური შეცდომაა. არჩილ თალაკვაძემ ოპონენტებს მოქალაქეების არჩევანის პატივისცემის მნიშვნელობა კიდევ ერთხელ განუმარტა. ანგარიშის წარდგენისას პოლიტიკურ პროცესზე და ოპონენტების ქცევაზე ვრცლად ისაუბრა. ნათია სონხულაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და ნათია სტატისტიკურად რომ შევაფასოთ, რამდენად აქტიური იყო გასული წლის საპარლამენტო ცხოვრება. 2020 წელს ჩატარდა 51 სხდომა, დამტკიცდა 515 კანონი და 800-ზე მეტი სადეპუტატო შეკითხვა გაიგზავნა. გასულ წელს დეპუტატებმა სამჯერ მოусმინეს პრემიერ-მინისტრს, სხვადასხვა ფორმატში დაბარებულები იყვნენ მინისტრებიც. გასული წლის მთავარ მიღწევად დასახელდა საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლითაც როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, ჩატარდა თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები. აქვს მოცემულობა, როდესაც ოპოზიციას არ სურს იყოს ოპოზიცია, რაც თავისთავად დემოკრატიული სისტემებისთვის წარმოუდგენელი ანომალიაა. პარლამენტის თავმჯდომარემ მოხსენებაში დიდი დრო ოპოზიციასა და არჩევნებზე საუბარს დაუთმო. საპარლამენტო ტრიბუნიდან არჩილ თალაკვაძემ ბოიკოტს პოლიტიკური შეცდომა უწოდა და იმ საკონსტიტუციო ცვლილებებზე ისაუბრა, რომლითაც ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. ქართულმა ოცნებამ პასუხისგებლიანად შეასრულა 8 მარტის შეთანხმებით მიცემული პირობა დემოკრატიული რეფორმების შესახებ. ამ შეთანხმების მიუხედავად, მაშინ ისევე როგორც დღეს, ოპოზიციამ აირჩია ბოიკოტი და უარი თქვა მონაწილეობაზე. პარლამენტში მათ ხარი არ დაუჭირეს ცვლილებებს, რომელზეც წლის განმავლობაში ამტკიცებდნენ, რომ კრიტიკულად აუცილებელი იყო ქვეყნისთვის. მიმაჩნია, რომ ეს იყო უხეში პოლიტიკური შეცდომა, რომელშიც სულ მალე რამდენიმე თვეში მაშინდელმა წამყვანმა ოპოზიციურმა პარტიამ არჩევნების დროს მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფასი გადაიხადა. მათ ახალ არჩევნებში მინიმალური მხარდაჭერა მიიღეს და ახალ პარლამენტში პოზიციები დაკარგეს. ფაქტია, რომ ოპოზიციის მხრიდან ბოიკოტი მაშინაც და დღესაც იყო პოლიტიკური შეცდომა. სამწუხაროდ, ოპოზიციის დიდმა ნაწილმა არც პანდემიის პირობებში არჩევნებზე მისული 2 მილიონი მოქალაქის არჩევანი გაითვალისწინა, არც საკუთარი მხარდამჭერების სურვილი, რომ პარლამენტში ძლიერი ოპოზიცია არის საჭირო და არც პოლიტიკური დიალოგის დროს მიცემული პირობა. პარლამენტის ბოიკოტირებით მათ საზოგადოებას უთხრეს: დიახ, თქვენ მოგვეცით ხმა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა მუშაობა, არ გვინდა მონაწილეობა და ოპოზიციაში ყოფნა, თუმცა გვინდა დაფინანსება და მზად ვართ თქვენი გადასახადები დავხარჯოთ. ეს დამეთანხმებით არაჯანსაღი დამოკიდებულებაა. გვესმის განცხადებები, რომ საარჩევნო ყუთის გვერდისავლით უნდა მოხდეს ცვლილებები. ეს მიუღებელია და არავის მივცემთ ამის შესაძლებლობას. ძალადობაზე სახელმწიფოს ექნება იგივე რეაქცია, რაც ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში აქვს მართლმსაჯულებას. პოლიტიკური პარტიების ეს ნაწილი გახდა საკუთარი შეფასებების და რადიკალური განცხადებების მძევალი და დღეს არის ისეთი გადაწყვეტილების ძიებაში, რომელსაც ჩვენმა კოლეგა ევროპარლამენტარებმა რამდენიმე დღის წინ ოპოზიციისთვის პრესტიჟის და სახის შენარჩუნების გამოსავალი, ციტატას ვამბობ, უწოდეს. ამ ფონზე მისასალმებელია, რომ ორმა ოპოზიციურმა პარტიამ, ევროპელმა სოციალისტებმა და მოქალაქეებმა პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება მიიღეს და პარლამენტის საქმიანობაში ჩაერთნენ. თუმცა საგანგაშოა, რომ ამ დღეებში აღნიშნული პარტიების წარმომადგენელთა მიმართ აგრესიული და ორკესტრირებული ნეგატიური კამპანიის მომწრენი გავხდით. რადიკალური ოპოზიციის და მის მიერ კონტროლირებადი მედიის მხრიდან. ეს ნათლად აჩვენებს დემოკრატიის ხარისხს და დამოკიდებულებას განსხვავებული აზრის მიმართ თვითონ ოპოზიციის შიგნით. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება მოგებული სამართლებრივი ომი, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, ჯარით და საგარეო პოლიტიკა. პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა იმ მთავარ მიზანსაც შეეხო, რომელიც ევროკავშირში წევრობაზე განაცხადს გულისხმობს. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო საქმეზე საქართველოს-რუსეთის წინააღმდეგ. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება კიდევ ერთი ნაბიჯია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გზაზე, რომელიც საქართველოს მშვიდობით, საერთაშორისო სამართლის პრინციპების დაცვით
და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხარდაჭერით უნდა გაიაროს. მიუხედავად ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციისა, რომელიც დღემდე გრძელდება, საქართველოს მაინც რჩება უსაფრთხოების სფეროში დასავლეთის საიმედო მოკავშირედ რეგიონში. ჩვენი მიზანია, რომ 2024 წლისთვის საქართველოს შეიტანოს განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. 2024 წლამდე ჩვენი ქვეყნის სათანადოდ მომზადებისთვის საქართველოს პარლამენტი აქტიურად იმუშავებს მთავრობასთან, საზოგადოებასთან და საერთაშორისო პარტნიორებთან. პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა პანდემიას და ეკონომიკასაც მოიცავდა. არჩილ თალაკვაძემ კორონავირუსთან ბრძოლაში პარლამენტის როლზე და საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაზე ისაუბრა. დღეს ჩვენ გვაქვს სულ უფრო მეტი საერთაშორისო მიუკერძოებელი შეფასებები, რომელთა მიხედვითაც საქართველოს მთავრობის რეაგირება პანდემიის პირობებში, როგორც საზოგადოებრივი ჯანმრთელობის, ასევე სოციალური და ეკონომიკური სფეროების მიმართულებით იყო სამაგალითო და ოპტიმალური. პოსტკრიზისულ პერიოდში საქართველოს პარლამენტში საბიუჯეტო პროცესის წარმართვა და მაკროეკონომიკური სტაბილურობის ხარჯაჭერა იქნება ჩვენი პრიორიტეტული ამოცანები. პანდემია აქტუალური იყო დეპუტატების კითხვებშიც. ევროპელი სოციალისტები საგანგებო კომისიის შექმნას ითხოვენ, ხოლო უმრავლესობის წევრები საპარლამენტო კონტროლის კიდევ უფრო გაძლიერებაზე საუბრობენ. შეიქმნას საგანგებო კომისია ან შტაბი, რომელსაც უხელმძღვანელებს მთავრობის თავმჯდომარე პრემიერ-მინისტრი. თანათავმჯდომარე ალბათ სასურვილი იქნება იყოს პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ მოგვიწევს არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღება, სწორედ ამიტომ ჩემი ინიციატივით დაწყებულია მუშაობა ყველა კომიტეტთან პარლამენტში. ჩვენ ვაკეთებთ ინტეგრებულ გეგმას, რომელსაც წარუდგენთ უახლოეს პერიოდში საზოგადოებას. რა თქმა უნდა, წინასწარ ამაზე გვექნება კონსულტაციები ოპოზიციასთან. პოსტკოვიდურ პერიოდში ჩვენ უნდა მოვახერხოთ ქვეყნის ფეხზე დაყენება და ეკონომიური კეთილდღეობა. ამიტომ კარგი იქნებოდა ხშირი შეხვედრა მთავრობასთან, რამე თუ კარგად განვახორციელოთ ჩვენი ფუნქცია ზედამხედველობისა და კონტროლის შესახებ მთავრობისა. რეგლამენტის რეფორმის შემდეგ აქ ჩვენ გვაქვს ხელშესახები გაუმჯობესება როგორც პარლამენტს მთავრობაზე ზედამხედველობის კუთხით, მაგალითად გეტყვით, რომ წინა 2 წლის განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის პარლამენტში ვიზიტების და მოსმენების რაოდენობა ჯამურად აღემატება ბოლო 15 წლის ვიზიტებს, ჯამურ ვიზიტებს საქართველოს პარლამენტში. გეთანხმებით, რომ კანონშემოქმედებით საქმიანობასთან ერთად ზედამხედველობა და კონტროლი არის ის აუცილებელი კომპონენტი, რომელიც ამავე კანონების რეალურ ცხოვრებაში განხორციელებას, ეფექტურად განხორციელებას უზრუნველყოფს. პარლამენტის თავმჯდომარის მოხსენებას, სხდომათა დარბაზში დიპლომატიური კორპუსი, მინისტრები პრემიერის მეთაურობით, დედაქალაქის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელი ესწრებოდნენ. აღმასრულებელი ხელისუფლების შეფასებით პარლამენტის თავმჯდომარის მოხსენება იყო საინტერესო და მოიცავდა ყველა მიმართულებას. აღინიშნა, რომ პარლამენტისა და მთავრობის ეფექტიანი თანამშრომლობა გაგრძელდება. პარლამენტს უკვე გაწერილი აქვს მაგალითისთვის მინისტრის საათის ფარგლებში აღმასრულებელი ხელისუფლების მოსმენის გრაფიკი. პირველი წელს უწევს მაია ცქიტიშვილს. მთავრობა და პარლამენტი აქტიურ თანამშრომლობის რეჟიმში მუშაობს ყველანი ამ სამივე პრიორიტეტის სრულფასოვან რეალიზაციაზე და რა თქმა უნდა გვექნება საშუალება უკვე განახლებულ პარლამენტის გუნდთან ასევე აქტიურად გავაგრძელოთ მუშაობა ყველა იმ დაგეგმილ რეფორმის განხორციელებაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის განვითარებას და 2024 წლისთვის ევროკავშირში სრულფასოვანი წევრობის განაცხადისთვის გჭირდება. განსაკუთრებით იგრძნობოდა კარგი კოორდინაციის ხარისხი მთავრობასა და პარლამენტს შორის მთელი 2020 წელი, რის გარეშეც წარმოუდგენელი იქნებოდა ეფექტური ბრძოლა პანდემიასთან, ანტიკრიზისული ღონისძიებების ეფექტური გატარება და მათ შორის ასევე სტრუქტურული რეფორმების გატარება, რომელიც ჩვენ არ შეგვინელებია და ამაში ძალიან დიდი წვლილი არის საქართველოს პარლამენტის. გარდა ამისა 2020 წელი იყო გამორჩეული იმითიც, რომ ჩვენ ჩავატარეთ დემოკრატიული არჩევნები, რომლებიც ყველა საერთაშორისო შეფასებით იმსახურებენ უმაღლეს შეფასებას და ყველა დემოკრატიული სტანდარტის დაცვით ჩატარდა და რა თქმა უნდა, აქაც ძალიან დიდი იყო პარლამენტის წვლილი. ჩვენ 2021 წელს გავაგრძელებთ ესეთ კარგ კოორდინაციას და
მჭიდრო მუშაობას მათ შორის საქართველოს პარლამენტთან იმისთვის, რომ ამოვქოქოთ ეკონომიკა, დავძლიოთ კრიზისი, დავძლიოთ პოსტპანდემიური მოვლენები და გავაგრძელოთ რეფორმები. არჩილ თალაკვაძისთვის დღეს რიგით მეორე მოხსენება იყო ანგარიში 100 გვერდიანია და ის უკვე გამოქვეყნებული არის პარლამენტის ვებგვერდზე. თალაკვაძის შემდეგ ყოველწლიური ანგარიშით დეპუტატების წინაშე საქართველოს პრეზიდენტი გამოვა. მადლობა ნათია სონგულაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.